დაბილეთში ვთავთ საგარეჯო, სადაც ქვეყნის პრეზიდენტი იმყოფება. მე პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ ყველას, მე ვითხოვე შეხვედრა ჩვენს მევენახეებთან და მეღვინეების რამდენიმე მეღვინეც სოდარ არ ყოფილიყო, იმიტომ რომ ჩემთვის პირველ რიგში ეს არის თავარი მოვალეობა, რომ მადლობა გითხრათ. მადლობა გითხრათ იმისათვის, რაც გააკეთეთ ბოლო თვეების განმავლობაში. მე ძალიან კარგად ვიცი, რა მძიმეა მევენახის შრომა. ძალიან კარგად ვიცი, რომ არის დილიდან საღამომდე, დაღამებამდე, რომ არის თავი აღარ აქვს საღამოს, არც ტელევიზორის ყურების, არც რაიმე სხვა რაღაცის გასვლა და დაწყებული გასვლა ვენახის მოვლა პატრონობა და მე კიდე დამოკიდებულება იმაზე სეტყვა არ მოვიდეს, გვალვა არ იყოს და თელი წლის ნაშრომი არ გადაგიყაროს წყალში. და მე ისიც კარგად ვიცი, როგორი მძიმე არის, როცა ესე მოვლილი ვენახი და ესეთ მოვლილი ყურძენი მოვა და მე არ არის ის ფასი, რომელიც ჩვენ ყველას გვინდა. მაგრამ მეორეც მხრივ თქვენ კახელები ხართ და კახელები არიან ყველაზე თავარი მემატიანენი საქართველოსი. მათ კარგად იციან და თქვენ კარგად იცით, ჩვენ კარგად ვიცით, რას ნიშნავს, როცა ხარ შემოტევის ქვეშ გარედან, ტერი არ გააცინო, შენი სისუსტე არ დაანახო, შენი გაჭირვებით მისი მხიარულება არ გამოიწვიო. წელს აქეთ ჯერ შარშან რუსეთის ემბარგოს დროს, საიდან არ უტრიალეს კახელებს, იქიდან აქედან, აი ხო გეტირათ ყოფა, აი ხო წავიდათ სულ თქვენი საქმე, აჯაყდით, ეხა ჩამოაგდეთ მთავრობა, ღვინის ემბარგო ამისთვის იქნა შემოღებული. წელსაც მთელი თავის საინფორმაციო საშუალებები მობილიზებული იქნა, აი ვენახს შეხავენ, აი კახელები ხელს იღებენ თავის საუკუნოვან კულტურაზე, რაც ჩახაბაზმა ვერ მოახერხა, ახლა კეთდება. ოღონდ ერთი პრობლემა კი იყო, ერთ-ერთი კარგად მითხრა ჩემმა ერთმა მეგობარმა, გურჯაანელმა. თუ ვენახის გაჩეხვა გინდა, ესე ხელით კი არ უნდა გლიჯო, ამას სჭირდება ტრაქტორი. და ამიტომ ძალიან ყალბი და არაფრის თქმელი იყო ის სატელევიზიო სცენები, რომელიც დადგეს. იმიტომ რომ იმას ამოძირკვა სხვანაირად ხდება და თუ გინდა რომ შენი ულვაშა დამკვეთის გული გაახარო, ეს შეგიძლია ესეც გაითამაშო, ხელებით გლეჯვა და ისტერიის მოწყობა. მაგრამ თავარი რაც იყო, წელს იყო პირველი წელი, რომ მიუხედავად ამ ხელა გაჭირვებისა, მიუხედავად ასეთი დაწოლისა, ჩვენ გადავამუშავეთ უფრო მეტი ყურძენი, ვიდრე რუსეთის ემბარგომდე. და ეს არის ძალიან დიდი გარღვევა საქართველოსთვის. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვაქვს მომავალი პერსპექტივა და კატასტროფა არ მოხდა. ეს ნიშნავს იმას, რომ აწი შეიძლება ხოლმე წინ წავიდეთ ყველანი ერთად. მე და ბოლო დღეების მოვლენებზე მოგახსენოთ და დაუბრუნდეთ იმას, რაც მოხდა ბოლო კვირების განმავლობაში საქართველოში. საქართველო ბოლო დღეების განმავლობაში იდგა არჩევანის წინაშე. ან ჩვენ ვაგზავნეთ მომავლისკენ სვლას, ან ჩვენ ბრუნდებით 91, 92, 93 წლებში, დიდ უბედურებაში. მე კარგად მახსოვს და ეს არ არის არავის დაშინება, რომ დავდიოდით აქ ჩამრელებული კახეთ სულ ცოტა ხნის წინ. მე კარგად მახსოვს ყაჩაღობები აქ გზებზე. მე კარგად მახსოვს, როცა საერთოდ პერსპექტივაც არ ქონდა მევენახეობას და სოფლის მეურნეობას ზოგადად. და ის ხალხი, ვინც მიგვათრევს უკან კარგად იმისათვის, რომ იქ ძნობდნენ თავს თვითონ კარგად. იმ მოვლენების მონაწილენი იყო. მაშინ ქონდათ თავისთავი წარმოდგენილი რეალიზებულად. მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ იქ დასაბრუნებელი გზა საქართველოს არ აქვს. ამიტომ მთავრობა გადადგა ყველა ის ნაბიჯი, რომელსაც გადადგა ყველა მთავრობა, ყველა სხვა ქვეყანაში წესრიგის დასამყარებლად და არეულობების აღსაქმედად. ჩვენ გვაქვს ვალდებულება დავიცვათ ჩვენი ხალხი. ჩვენ კი არ მოგვიწოდებია ჩამოდით, მიტინგები მოგვიწყეთ, კარვები გაგვიშალეთ, აგერ გარშემო თქვენ საქმეს მოწყვით. ყველამ თავის საქმე უნდა აკეთოს.
ხალხი თავის საქმეს აკეთებს, თავისი აზროვნების და თავისი საღიაზრით და თავისი ციბრძნე აქვს, თავრობამ უნდა ყველაფერი გააკეთოს, რომ ამ ხალხს პრობლემა არ შეუქმნას. აი ხა ბევრს ნერვიულობენ, რომ აი გადის ტელევიზიით სატელეფონო საუბრები არც თუ ისე კარგ თემებზე. სხვადასხვა დაზვერვის ინსპექტორებთან და თანამშრომლებთან ანგარიშის ჩაბარების ხაპასხუპით. ეხლა სატელეფონო ხაზებით ხდება, ადრე ისპახანში დადიოდნენ ხოლმე და იქ ჩააბარებდნენ ხოლმე, ჩაუტანდნენ უსტარს, როგორ კარგად მოეთხარათ საქართველო. ეხლა შეგიძლია აკრიფო ნომერი და ყველაფერი შეატყობინო ძალიან დიდ დისტანციაზე. და არის დიდი ნერვიულობა, ვაიმე ყველას უსმენენ, ვაიმე მგონი ცუდად არის აქ. მინდა სრული პასუხისმგებლობით თქვა. მე ვარ პირველი დამცველი იმისა, რომ ადამიანების პირად ცხოვრებაში, ოჯახურ საქმეებში და საერთოდ მათ საქმიანობაში და პოლიტიკურ თუ მართლა პოლიტიკოსები არიან, არავინ არ ჩაერიოს და არავინ კონტროლი არ დააწესოს და ჩვენ მზად ვართ საზოგადოებისა შედგენილ კომისიამ მოვიწვიოთ, ვანახოთ როგორ ხდება ეს ყველაფერი. და კიდევ ერთხელ ხალხი იგრძნობდეს, რომ ჩვეულებრივ ხალხს და ხალხს ვინც კანონს არ არღვევს, არანაირი პრობლემა ამ ხრივ არ შეექმნა. მაგრამ ეხლა თუ შენ გსურს შენი სამშობლოს ნანგრევა, გაყიდვა, კრიმინალის ჩადენა, ნუ გეწყინება, მაგრამ სახელმწიფო დაიცავს თავის თავს. და ხალხი ამის შესახებ გაიქებს. იმიტომ რომ სხვანაირად ამათ გონია, რომ ესენი თვითონ არიან ბოროტები და ჩვენ ვართ კეთილები. ამიტომ ბოროტი რასაც იკადრებს, იმას კეთილი არ იკადრებს და ამიტომ ბოროტის ძალა იმაში კი არა, რომ უფრო შრომის მოყვარია, უფრო კარგია, უფრო მეტი რამის გაკეთება შეუძლია. იცის რომ ეს რისი მკადრებელიც არის, ამას სხვა არ იკადრებს და ამიტომ ამითი უნდა თავის გატანა. ჩვენ დავიცავთ დემოკრატიული სახელმწიფოს ფარგლებში და ნორმებში და კანონის უზენაესობიდან გამომდინარე და ამ ბევრ ადამიანს კანონი მაინდა-მაინც თვალში არ მოდის, იმას რომ საქართველო, რომელიც არის უზარმაზარი დაწოლის ქვეშ, ვერავინ ვერ დააფეთქოს და ვერავინ ვერ დაანგრიეს. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ რა თქმა უნდა დიდი დაწოლის ქვეშ ვართ. ჩარშან კახეთზე მოიტანეს დარტყმა და წელსაც. შიგნიდან ვერ აგვრიეს და ვერ შექმნეს ეს ვირტუალური რეალობა, რომ აქ ჩამოინგრა ყველაფერი, ხალხი მართლა ვენახებს შეხავს, ქუჩებს კეტავს და ასე შემდეგ. თბილისში მოხდა სამწუხაროდ თბილისის ცენტრში იმიტაცია დიდი არეულობის და არა მხოლოდ იმიტაცია, არამედ საფრთხე შექმნეს დიდი არეულობის, დროზე რო არ მოგვემოქმედა. მაგრამ გარედან გვივლიან და ცდილობენ რომ აჩვენონ, რომ აი საქართველო აი არეული ქვეყანა, უბედურებაა, დემოკრატია არ არის, ამიტომ არც მისი ღვინო არ უნდა იყიდოს ვინმე, არც ფული არ უნდა ჩადოს არავინ, არც არავინ არ უნდა მოგოკაროს. ერთ სიტყვით შეგნებულად ერთი ნაწილი ხერხავს იმ ტოტს, რომელზეც ვზივართ და მეორე ნაწილი არც არასოდეს არ იჯდა ამ ტოტზე, ყოველთვის სხვა ხის ბინადარი იყო და იქიდან გვიშენდა გირჩევს და თუ რასაც გვიშენდა. ჩვენი პასუხი უნდა იყოს უახლოეს თვეებში, მე ასე მგონია. უკიდურესი სიმშვიდე, სიწყნარე და ჩვენი საქმის კეთება ძველებურად და კიდევ უფრო კარგად. აი ამ ბოლო 8 დღე ქონდა ჩვენ საგანგებო მდგომარეობა და ნახა ყველა, როგორი თავშეკავებულობა, როგორი სიმშვიდე, როგორი სიწყნარე გამოიჩინა ჩვენმა ხალხმა. ეს არის ჩვენი ხალხის თავარი ღირსება და კახეთში ეს არის წარმოდგენილი ყველაზე კარგად. ადამიანს თუ უნდა აიღოს ენერგია, სიმშვიდის, მიზანმიმართულობის, ეს ყველაფერი აქ არის. აქ რა თქმა უნდა ხალხს არ ულხინს ისე როგორც უნდა იყვნენ და არც იმ შედეგებს არ იღებს, რათაც ამსეთი შრომით უნდა იღებდეს ადამიანი. ამდენს რო შრომობს, ბევრად მეტი შედეგიც უნდა ქონდეს. მაგრამ მეორე მხრივ, ამის ალტერნატივა არის, რომ საერთოდ ვერაფერი ვერ მივიღოთ და საერთოდ უკან დავაბრუნოთ. ჩვენ იმის მაგერად რომ წავიდეთ წინ, ამათ უნდა როგორმე უკან გადაგვაცნიონ, რომ იქ ისინი გზნობენ თავს კარგად. სიბნელეში და არეულ ღრიე წყალში ისინი თავს გზნობენ ძალიან თავისუფლად. მაგრამ ჩვენ დავანახებთ მათ უახლოესი 2 თვის განმავლობაში. რომ საქართველოს და თელ მსოფლიოს დავანახებთ, იმიტომ რომ ეხლა ამათი თელი მიზანია თელ მსოფლიოს თვალში თავი მოგჭრა. და ნაწილობრივ თქვათ რომ და ზიანი მოგვაყენეს, იმიტომ რომ ხა როგორია ტელევიზიით ყურება, არეულობის შეტაკების, ეს მოხდა, ის მოხდა, არ არის ასე. და ჩვენ ახლა ჩვენი შემდგომი წესრიგი და მათ შორის არჩევნების კარგად ჩატარებით და მე დავდებ სოლი
ჩემი ვადა შევიმოკლეთ წელიწადზე მეტი ვადით იმისათვის რომ დავანახოთ თემსოფლიოს და ეს პირველ რიგში უნდა გადაიაროს ამან პრეზიდენტზე იმიტომ რომ მე მივუთხარი ყველას არავის არ უხარია წესრიგის დამყარება როცა ეს საჭიროა უბრალოდ წესრიგის დამყარება აუცილებელია მაგრამ არ არის ეს ყოველთვის ლამაზი და ყველა ხელკეტი რომელიც გამოყენებული იქნა რა თქმა უნდა მე მოხდა ცრემსადენი გაზეთი რა თქმა უნდა მე ვიტირი მაგრამ ძმებო ასეთი არის სახელმწიფო და სახელმწიფოზე ხელი არ უნდა აღმართო როცა შენ მოუწოდებ დამხობისკენ როცა შენ პოლიციას ურტყავ სოფლიოში ყველგან ამას სახელმწიფო პასუხობს ისე როგორც უპასუხა სახელმწიფო ამას საქართველოში იმიტომ რომ ჩვენ უკვე გვაქვს სახელმწიფო ჩვენ უკვე შევქმნით ის რაც ხვებს ჰქონდა და ჩვენ აქამდე არ ჰქონდა და ამაზე სკრება ყველაზე მეტად გულზე ჩვენი არაკეთილმოსურნე რომ სახელმწიფო არის სახელმწიფო უზრუნველყოფს რაღაცებს სახელმწიფო უზრუნველყოფს იმას რომ დენი იყოს გზები გავაკეთოთ ტრანსპორტი მოძრაობდეს პოლიცია იყოს ჯარი იყოს წესრიგი იყოს და დანარჩენი ხალხის გადასაწყვეტია ვინ უნდა მართავდეს ამ სახელმწიფოს მაგრამ სახელმწიფო რომ უნდა იყოს ამას ვერავინ ხელს ვეღარ მოკიდებს და თუ მოკიდებს მიიღებს სახელმწიფოსგან პასუხს და ამას ჩვენ ყველანი ერთად უნდა შევეჩვიოთ იმიტომ რომ ესეთია წესრიგის დამყარების მთავარი პრინციპი ნებისმიერ ცივილიზებულ საზოგადოებაში ასევე მე ჩავთვალე საჭიროდ ჩამოგიყვანოთ პირველი თქვენთან იმიტომ რომ თქვენთან გვართ ყველაზე მეტ ვალში საქართველოს პრემიერ-მინისტრობის ახალი კანდიდატი მე მინდა თქვა რომ ნოღაიდელმა ძალიან ბევრი გააკეთა ამ რჩეულზე ძალიან ბევრი იმუშავა შტაბი გააკეთეს პეტრეს ისკარიშვილმა ბევრი ირბინა და მადლობელი ვარ ზურაბ ნოღაიდელის მას მე ვფიქრობ მიუხედავად იმისა ძიმე ფიზიკურ დღეში იყო რა ყველაფერი დადო იმიტომ რომ ავადაც იყო ამავე დროს მაგრამ ჩვენ ახლა გადავწყვეტ რომ გვჭირდება ახალი სისხლი ჩვენ გვჭირდება ახალი ენერგია ჩვენ გვჭირდება ადამიანები ვისაც აქვს ფართო ხედვა და შეძლებს ქვეყანა ბევრად უფრო მეტი წარმატებისკენ წაიყვანოს ლადო ჩვენ ამოვირჩიეთ იმიტომ რომ ლადო არის ალბათ ყველაზე წარმატებული ქართველი ბიზნესმენი დღესდღეობით და მართლა ნულიდან დაიწყო არც პატრონი არ ყოლია არც სახელმწიფო რაღაც წილში ამჯდარა არც არავის არ განსაკუთრებით არ შეუწყია ხელი თავისი შრომით მიაღწია რაც მიაღწია და მე მინდა 2-20 სიტყვა მე მინდა ისი პირველი წარდგენა და თავისი აზრები უფრო კარგად გამოხატოს თქვენთან იმიტომ რომ რატო გადავწყვიტე რომ აი ახლა არ ცვლება და არ არჩევნების შედეგი იმიტომ რომ ეს გარდამავალი პერიოდი არჩევნებაა ძალიან მნიშვნელოვანია რომ მთავრობა კი არ მოდუნდეს პირიქით სამმაგად იმუშაოს ახალი ენერგია გქონდეს და ხალხმა იცოდეს რაც თავაზობ ჩვენ ხალხს რომ მე კი არა რაღაც აი ეს არის კაცი ეს კაცი იქნება არჩევნების შემდეგაც და ამ კაცს აქვს კონკრეტული პროგრამა როგორ მოვიყვანოთ ჩვენი ეკონომიკა გავიყვანოთ კიდევ უფრო სერიოზულ პერსპექტივებზე ამიტომ 2-20 სიტყვით ლადო გეტყვით და მე სიამოვნებით მოგისმენთ თქვენ მოგესალმებით ძალიან მიხარია აკოპნა არა მარტო დღეს არამედ ყოველთვის საერთოდ ჩემი ფესვების ნაწილობრივ კახეთიდან მოდის და ჩემი ოჯახი არის გურჯაანიდან ვაჩნაძეების ოჯახიდან ყოველთვის მიხარია აკოპნა ისიც მინდა გითხრათ რომ გარკვეულწილად წლების მანძილზე ეს არ იყო ბუნებრივია ჩემი ეს ვთქვათ პროფესია მაგრამ გატაცების დონეზე მე და მამა ჩემი ეს ვთქვათ ვიყავით ასე მევენახეები ეს 98 წელს ჩვენ ავიღეთ იჯარით დაახლოებით 27 გექტარი იყავთ ოსთან ძალიან ახლოს და მთელი ეს პრობლემატიკა შორს ყოფნის დროსაც მე იმ წლებში ჯერ კიდევ ცხოვრობდი ლონდონში და მუშაობდი მაგრამ ყოველთვის აქტიურად ვიყავი ამაში ჩაბმული და გარკვეულწილად მესმის ალბათ ყველა ნიუანსი იმისა თუ ეს მძიმე შრომა რომელსაც თქვენ წევთ ყოველწლიურად ეს საოცარი სიყვარული მიწისა თქვენი ვენახისა თქვენი ხელობისა თუ რას ნიშნავს ეს და რასთან არის დაკავშირებული ახლა სხვა ეტაპია და სხვა ბუნებრივია ერთ-ერთმა ძლიერმა ღვინის წარმოებმა კომპანიამ და მინდა გითხრათ რომ გაჩნდნენ ესეთი კომპანიები საქართველოში აი მინიმუმ 2 წამყვანი კომპანიის ხელმძღვანელებს ხედავ თუ უფრო მეტია უბრალოდ არ ვიცნობ და ჯერ მაგრამ გავიცნობ ძალიან მალე ბოდიში მინდა მოვუხადო გაჩნდნენ ეს კომპანიები ითვისებენ ახალბაზრებს არ დგანან ერთ ადგილას
დაგვეხმარა ამაში, რა თქმა უნდა, რუსეთი ოდნავ შარშან, მაგრამ წინსვლა არის ძალიან მკაფიო. ხო, მე ლონდონში ვიყავი ორშაბათს და ერთ-ერთი იქ მომუშავე ქართველი მეგობარი სიხარულით მეუბნებოდა, რომ აი ჩემს უბანში, სადაც ცხოვრობს, ღვინის მაღაზიაში ბოლო-ბოლო დაიწყეს, რომ შემოტანაო ქართული ღვინი, სულ 2-5 იყო დარჩენილი და 1 5 ვიყიდეო, იმიტომ რომ რა ვიცი კიდე როდის შემოვა. ანუ არის იქაც კი გაჩნდა მოთხოვნილება. ეს არის ყველაზე გაჯერებული ღვინის ბაზარი მსოფლიოში, საერთოდ. დიდი ბრიტანეთი და ლონდონი განსაკუთრებით, იმიტომ რომ არის ძალიან დიდი, ძალიან დიდარი ქალაქი. სხვა შორის ლადო მე მინდა გაგაწყვეტიო, ეხლა ჩვენ მეღვინეებს ვეკითხებოდით, სად გინდათ სახელმწიფოს დახმარება, რომელ ბაზრებზე გინდათ ყველაზე მეტი მუშაობა და მათ თვითონ ამოირჩიეს პოლონეთი და ინგლისი. ჩვენ გადავიხდით რეკლამის ფულს, ჩვენ გადავიხდით იქ გამოფენების ჩატარების ფულს, ჩვენ გადავიხდით იმათ არ ჩამოყვანის ფულს, რომ ნახონ ადგილზე საიდან მოდის ეს ყურძენი და ვენახი და საერთოდ ეს ღვინოს როგორ კეთდება და მე ფიქრობ, რომ შევალთ. ეხლა ჩვენი ამოცანა რა არის, რომ ხალხს გავხსნათ საშუალებები და თუ ჩვენ მოახერხებთ, რომ კარგი რეკლამა გავაკეთეთ, დარწმუნებულია, რომ მომავალ წელს შეგვიძლია გავაორმაგოთ ავტომატურად, იმიტომ რომ სხვა ბაზრებზე, მაგალითად ყაზახეთში, უკრაინაში და სხვა მეზობელ ქვეყნებში, ბელარუსიაში, ჩვენ ავტომატურად გავაორმაგეთ რუსეთის ემბარგოს შემდეგ ღვინის გადანა. ეს შეიძლება არის საზღვარი, სადაც იმდენჯერ მზარდოთ ყოველ წელი და პრაქტიკულად ჩვენი ღვინო ამას არ ეკავს. ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული. ესეა ნამდვილად ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, შეხმატკვლელი მუშაობა, სიმბიოზი, ესეც სიტყვა რო ვიხმაროთ აქ. აი მევენახეებისა და იმ კომპანიებისა, ვინც დანერგა ინოვაციები, ვინც წინ წავიდა ბოლო წლების მანძილზე, არა მახარებაში მარტო ბოლო 1 წელი. ხლა არ მინდა რეკლამასავით გამოვიდეს, მაგრამ თქვენ შეიძლება გაგონილი გაქვთ, რომ ჩვენ წელს გაზაფხულზე, ну, ჩემი ბანკში ყოფნის პერიოდში დავეხმარეთ ერთ-ერთ წამყვან კომპანიას, რომ მოეხდინა კაპიტალის მობილიზაცია. ეს საკმაოდ წარმატებული, ძალიან წარმატებული პროექტი იყო. რამდენიმე მილიონი დოლარის მათი აქციები საქართველოს ბირჟაზე იქნა განთავსებული და იყიდეს, მინდა გითხრათ, ძირითადად უცხოელმა ინვესტორებმა. ანუ იმ ხალხმა, იმ საინვესტიციო ფონდებმა, ვინც ბუნებრივია 2006 წლის სექტემბრის მერე ისმენს და კითხულობს აი ამ რუსულ ემბარგოს შესახებ და იყიდეს იმიტომ, რომ ფაქტები ჯიუტია და ფაქტები მეტყველებდა შემდეგ რამეზე. აი ეს წამყვანი კომპანია ერთ-ერთი ქართული და ეგეთი ბევრი ყავს ჩვენ უკვე საქართველოში. ყიდის თავის პროდუქციას 18 ქვეყანაში და ყოველწლიურად მზდის გეოგრაფიას, ასე ვთქვათ, თავის გაყიდვების. ეს კომპანია უკრაინაში დღეს უფრო მეც ყიდის, ვიდრე საქართველოში. ეს ჩემთვისაც გამოუცებელი ფაქტი იყო. 38% მათი შემოსავლებისა 2006 წელს იყო უკრაინიდან, 33% საქართველოს. ზოგი ინვესტორი შეიძლება უკრაინული კომპანიაც კი გონებოდა, ასე ვთქვათ. და ჩვენ კიდე ერთი ანალიზი ჩავატარეთ აი იმ პროცესში, როდესაც ეს ბირჟაზე გამოქონდა. ჩვენ ავიღეთ საშუალო შეწონილი, გვაინტერესებდა ფასი, საშუალო შეწონილი მათი პროდუქციისა. ანუ ისინი ბუნებრივია უშვებენ სხვადასხვა ნიშაში პროდუქტს, ძვირიან ღვინოს, შედარებით იაფიან, საშუალო ფენისათვის და ასე შემდეგ. გადავამრავლეთ ეს ყველაფერი აი სხვადასხვა ნიშაში, სხვადასხვა კატეგორიაში თუ რამდენი ხომად გამოშვებული და შევადარეთ უცნობილეს მსოფლიოში ლიდერ ჩილის ესე იგი ჩილიურ კომპანიას კონჩაიტორო, რომელიც არის ალბათ აი ასე ვთქვათ ყველაზე ნათელი მაგალითი თუ როგორ შეიძლება წინ წავიდეს მეღვინეობა. აი ეს კონჩაიტორო, რომელიც დღესდღეობით რამდენიმე მილიარდი დოლარი ღირს, 4,14 წელს გამოვიდა ნიუ-იორკის ბირჟაზე, ოღონდ. ნუ არის პატარა განსხვავება თელიანს და კონჩაიტოროს შორის ჯერჯერობით, მაგრამ გამოუცებელი იყო ერთი რამ. საშუალო შეწონილი ფასი აი ამ ქართული კომპანიის პროდუქციაზე უკვე უფრო მაღალია, ვიდრე ეს აქ აი ამ სოფლიოში უდიდეს ჩილიურ მწარმოებელს, რომელსაც სოფლიო ბაზრის დაახლოებით 4% უკავია. ეს ნიშნავს იმას, მინდა გაგაწყვეტიო კიდევ, რომ თუ სხვა კომპანიებს კარგად იმუშავებენ, ასევე შესყიდვის ფასი მომავალში გაიზრდება, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც ნიშიდან ვიწყებთ და თანდათან უნდა ავწიოთ ფასი. ხა პირველად რომ შევარდეთ და სიტყვაზე რაც $7 უნდა გაიყიდოს, $25 გავყიდოთ, ამას არავინ არ იყიდის. მაგრამ თუ ვიწყებთ 7-დან და შემდეგ ყოველთვის ვუმატებთ 8, 9, 10 და 11 და თანდათან უფრო მეტად გეჩვევა ყიდველი. ეს არის ჩვენი გზა, ასევე თან წამოვიყურიოთ ხურძის ფასის და სხვა მეთოდები არ არსებობს. ჩვენ ყველა ბაზარში აი ამ გზით უნდა ჩვენ ეს არის მართლა მეცნიერულ მიდგომა სხვანაირად და ჩვენ უნდა ვისწავლოთ ჩვენ ღვინო არის. არც ჩილეზე ჩვენ უშვებთ ვასხავთ სადღაც 7-ჯერ 8-ჯერ ნაკლებ ღვინოს. და ეს არის ჩვენი ნუ ცოტათი გაზდა შეიძლება, მაგრამ რეალურად არის შეზღუდვები, რაც საქართველოს შეუძლია. აი რამც მოდის ამ ჩვენ მიწაზე.
თავარი არის ეს ყველაფერი გაიყიდოს ერთ და მეორე სულ უფრო მეტად ფასები გავზავნოთ, იმიტომ რომ მეტი ქართული ღვინო არ არსებობს. და ქართული ღვინო არის ძალიან განსაკუთრებული და ამას ყველა აღიარებს, როგორც კი შევდივართ ამ ურთიერთობებში. თავარი რაც არის ამ კომპანიაზე, რატომ მოახერხა ამ კომპანიამ დაჭერა ბაზრის არის, რომ ერთი ხარისხის არის სულ მათი პროდუქცია. ესე იგი, იცის ადამიანი რო ყიდულობს, რას ყიდულობს? ეს არის თავარი პრობლემა, რომ ჩვენ აქამდე პრობლემა მქონდა, რომ ჯერ სახში უკეთესი ღვინო არის და ტრადიციულად ვიდრე ბოთში ასხია მე ბაზარს. და იმ ბოთში რა ასხია? ყოველ ჯერზე ახალ-ახალი სურპრიზი. აი გეტყვით მაგალითისთვის, ეხა ერთი კომპანია ეხა გაკოტრდა და ამიტომ რაღაც თუ ვიტყვი სახელი და მისი წარმოადგენლები სადაც პოლიტიკაში გაიჭრნენ, მაგრამ ხედავ მოსკოვში უბრალოდ ამასიდან ვიყავით იაპონიაში და კიოტოს გუბერნატორმა გითხრა რომ თქვენთვის დიდი სურპრიზი მაქვს, ქართული ღვინო ვიყიდე კიოტოს ცენტრში მაღაზიაში და დაგალევიოთ. დავინახე ამ კომპანიის თეთრი ღვინო. გული გამისკა. იმიტომ რომ 2 წლით ადრე ეგ ქონდა გასინჯული მოსკოვში და იყო საშინელება, ნუ. ესეთ ღვინოს არც ერთ თქვენგანი არ დალევს ნამდვილად და თქვენ კი არა, ვინც არის ის ღვინო, ისიც არ დალევს. და ნუ ახლა დაუწყე ლაპარაკი, რომ მე ვთხარი იაპონიაში ვარ და იაპონური ღვინოც გამოვიდა ამას წინათ. ცოტა იქნებ იაპონური დამალევი არ მინდა თქვენ. არაო, იაპონურ ღვინოს მოასწრაფო. შენ აუცილებლად ქართულ მეც მინდა გავსიჯო. მე დავიწყე შეპარება, რომ იცოდეთ ხო, რომ ეგ თლად ყველაზე კაი ქართული ღვინო არის, საშუალოა სადღაც შუა იმაში. ნუ კაიო, დავასხათ. დავასხით და აღმოჩნდა ძალიან კარგი ღვინო, წინანდალი იყო. ესე იგი, იაპონიის ბაზარზე გაუშვა ძალიან კარგი ღვინო და ამ იაპონელმა მითხარა, თუ ეხა ესეთ ღვინო საშუალოა თქვენთვის, წარმომიდგენე ნახლა ქართული ღვინოები, მაგარი როგორია, აუცილებლად ჩამოვიდი იქ ადგილზე გავსინჯო. მაგრამ ეს არის პრობლემა. როცა ერთგან ერთ ღვინოს ასაღებ, მეორეგან მეორე ღვინოს ასაღებ, ერთი და იგივე იარდიყი აქვს. დობა იკარგება. კარგად მუშაობს დღეს ის ხალხი, ვინც სადაც უნდა იყიდო, ვარშავაში, თბილისში თუ ლონდონში. ის არის ერთი ხარისხის ღვინო და ერთი ხარისხის პროდუქცია. იმიტომ რომ ჩვენ რა გავაკეთეთ ხელ რესტორნებში, ძალიან დიდი დაწოლის ფასად მოხდა ეს, გავაკეთეთ ამ ფალსიფიკაციას და ბრძოლა ვიღაცები დაიჭირეს იცით. იმისთვის გავაკეთეთ ეს რომ ჯერ ერთი არ შეიძლება რომ საღებავიანი წყალი გაასაღოს ღვინოთვინო ეს დანაშაულია. და მეორე და ამიტომ ხალხი გვეწოდება ვინც ამ ღვინო უნდა დალევოს რა თქმა უნდა მეორე რაც თავი თქვენი ღვინო უნდა გასაღდეს. და მარტო ჩვენთან ჩამოდის სულ უფრო მეტი ტურისტი. და თუ ტურიზმის და წავიდა ისე როგორც ახლა მიდის და აი ამ მოვლენამ ამაში შეგვიშალა ხელი, იმიტომ რომ ყველაფერი გააკეთო დანარჩენ მსოფლიო დააშინა, თუმცა გადავლახავთ ამას. თუ ესე წავიდა 3 წელიწადში მთელი ღვინო, რასაც თქვენ აწარმოებთ, დაილევა მთლიან საქართველოში. ჩვენ კი ლაპარაკობთ ლონდონის და სხვებზე, მაგრამ აი საბერძნეთში იგივე რამე. ბერძნული ღვინო მთლიანად ისმევა საბერძნეთში ტურისტების გამო. არ შევადარებ ქართულ ღვინოს. და იქ ღვინისთვის კაცი არ ჩავა. საქართველოში ღვინისთვის ჩამოვა. წელსაც კი ნახეთ რუსებმა რამდენი ფული ჩადეს კახეთში და რამდენი შემოვლით იგზით, რამდენი რუსი ჩამოვიდა აქ ტურიზმისთვის, იმიტომ რომ ეს ღვინო ელატრებათ რა. ეს ღვინო შეუძლებელია 200 წელი, რასაც ვსვავდი, იმის გემო დაგავიწოს 2 წელიწადში. წარმოუდგენელი, ეს ახსოვთ როგორც რაღაც სასწაული და ამიტომ რა თქმა უნდა ცდილობენ რომ აქ ჩამოვიდეთ. ამიტომ ამ ხრივ ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს კიდე სამუშაო, რამდენიმე მიმართულებით, ზოგადად ქვეყანა უნდა განვითარდეს და ხალხი ჩამოვიდეს და ესე კახეთში ჩამოვიდეს, თუ დაინახეთ რომ კახეთში გარდა ყველაფრისა ძალიან განვითარდა ტურიზმი. ვითარდება, იწყება ახლა. აი ხა ხშირად გვადანაშაულებს რა დროს სიღნაღია, რა დროს ყვარელია, დღეს ყვარელს ხსნით, რა დროს თელავის ცენტრის აღდგენა, რა დროს საგარეჯოში ის და აქეთ გაკეთება, ხალხს უჭირს. გაჭიროებიდან გამოსვლის გზა არის ყველაფერი ამის კეთება. იმიტომ რომ სიღნაღი ნიშნავს იმას, რომ ეს სიღნაღი გახდა მილიონერების ქალაქი დღეს, იმიტომ კი არა რომ მილიონერებმა იყიდეს ეს ყველაფერი. კაცს სახლი რო უღირდა 40,000, ეხლა ღირს 400,000. ესე იგი და ეს არ ნიშნავს რომ მან სახლი უნდა გაყიდოს. რესტორანი გახსნას, სასტუმრო გახსნას, რაღაცა შეუძლია ბანკში ჩადოს ეს სახლი და ამით სხვა ბიზნესი დაიწყოს. ესე იგი მას გაუჩნდა შემოსავლის წყარო. პირიქით, სულ არ გამიხარდება თუ გაყიდის, იმიტომ რომ ის უცხოელი იყიდეს და იქ ჩამოვა წელიწადში ერთხელ. ის უნდა ცხოვრობდეს იქ. ქიზიყელი და სიღნაღელი და ის უნდა აკეთებს. იგივე თელავში, იგივე ყვარელში. მაგრამ ეს ნიშნავს ასევე იმას, რომ როცა ადამიანები ჩამოდიან, აქ იყიდება პროდუქცია, სოფლის მეურნეობის პროდუქცია იყიდება, ღვინო იყიდება.
ეს ბრენდი მიაქვს თან და ესე იგი აქ რო ერთხელ დამყოფია წავა მაღაზიაში თავის ქვეყანაში და აუცილებლად ამ ღვინოს მოიკითხავს და ის მაღაზია რო 10 კაცი რო მოიკითხავს ქართულ ღვინოს რომც არ კონდეს მანამდე გაყიდვაში აუცილებლად მოიპოვებს და აუცილებლად გამოიწევს რომ ამ ღვინოზე არის მოთხოვნა ამიტომ არის რომ ჩვენ მნიშვნელოვანია რომ ჩვენი ქვეყანა ასხივებდეს აი ამ სიმშვიდეს აი ამ სტაბილურობას იმისაც რომ ხალხი არ დაშინდეს აი ამაზე ყველაზე მეტად აქედან ვერაფერი ვერ დაგვაკლო ჩვენ მომწინავდა ეხლა გარედან გვიტყავს რომ გარედან მაინც შეგვიყრიოს ეს იმიჯი და ეს ჩვენი სახელი გაგვიტეხოს აბა თქვენ რა მოსაზრებები გაქვთ პრემიერსაც დაუსვით ყველანაირი კითხვები იმისთვისაც ჩამოყვანილი აწი აქ უნდა იმორიგეოს ხოლმე კახეთში ძალიან ხშირად მით უმეტეს თუ აქაური ხარ აბა გთხოვთ ძანდებოთ ეს საუბარი გვირჩევნია უფრო არაფორმალურია და კარგი ბიძინა ვეშაპიძე ვარ გაგაბეთიდან უკვე რა თქმა უნდა ჩემი შრომითი კარიერა დამთავრებული მაგრამ მე ხმალს არავდებ მაინც შრომის წინაშე ქვეყნის წინაშე თქვენ ფალსიფიკაცია ბრძანეთ დიახ მართლაც არის მე მევენახე კაცი ვარ დღეს იმ საათში რამდენი ჰექტარი გაქვთ ვადებით მე 1 ჰექტარი ნახევარი მაქვს დიახ ჩემ ასაკში მე მგონი მეტი არც არის საჭირო წელს რამდენი გქონდათ მოსავალი წელს მე მქონდა ვენახი დამესეთყვა მე და გამინახევრა თითქმის სეთყვამ და მას ვერავის ვერ მივედავები მაგრამ მე სხვა მხრიდან მინდა ვთქვა რომ აი ეს წამლები გამოდის სავენახე წამლები ფალსიფიცირებული მე შუა აზიაში მიხდებოდა ადრე მუშაობა 60-იან წლებში და იქ ბამბის მოსავლის აღების დროს ხმარობდნენ სპეციალურ პრეპარატს რომ ბამბა სუფთა ყოფილიყო გასწვივნოდა ფოთოლი ასხამდნენ იმ წამალს ეხლა ვენახის წამალს ძალიან აგავს ის ფერით ჩვენ როცა ვყიდულობთ ვერც გემოს გაუშინჯავთ იმას და ვერც ფერს და ვასხავთ ვენახში ეს მკურნალობთ ამას და გვიფუჭებს ვენახებს ჩვენ არც ის საშუალება გვაქვს რომ შევამოწმოთ ფაქტიურად რა არის და განსაკუთრებით კიდევ აი მექანიზაციისათვის საწვავის ფასი ჩვენ ძალიან გვიჭირებს საქმეს ძვირი გვიძდება რომ მივიყვანოთ მოხნათ დავამუშავოთ შევწამლოთ და ასაცრებთ მე საწვავის ფასი და რა ესე იგი რაც შეეხება ჯერტი რაც შეეხება რომ თქვით ვენახი დასეთყოთ ჩვენ უნდა შევმუშაოთ მექანიზმი ეს და ყველა მეტად უნდა ვიმუშაოთ სადაზღვო ბაზრის განვითარებასთან ერთად ვენახი უნდა დაისხოს იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანი როგორც არის ნორმალურ ქვეყნებში არ შეიძლება ადამიანი ჩამოკიდებული იყოს ბულების კაპრიზებზე ხდება სეთყვა ეს ყველაფერი დათვლადი რისკია და ეს რისკი თქვენთან ერთად უნდა გაიზიაროს სახელმწიფომ და კერძო სადაზღვო კომპანიებმა და ერთ-ერთი თავარი დავალება რაც არის ახალი თავრობისადმი ამ სადაზღვო ბაზრის განვითარება ისე რომ ჩვენ შევძლოთ მასობრივად ზოგან არის ეს გაკეთებული მასობრივად მასშტაბურად ვენახების დაზღვევა ასეთი ბულებრივი მოვლენებისგან ეს ერთი მეორე ჩვენ აი უკვე ჩაიწერა ლადომ კარგია ეს პირველი დავალება მიღებულია მეორე რაც შეეხება წამალს ამაზე უნდა დავუმწესოთ უკაცრეს კონტროლი რაც შემოდის და მეორე მე დავალება მაქვს მიცემული გუბერნატორისადმი ჩვენ აუცილებლად გადავხუზოთ სახელმწიფომ და შემოიტანოს წამალი სწორედ იმის გამო რა თქვენ თქვით ეხლა ჩვენი საწვავი არა გვაქვს ეს სოფლიოში გაძვირდა ეს არის მაგრამ წამლით მაინც ჩვენ შეგვიძლია ხალხს დავეხმაროთ შეწამლაში და ჩვენ შემოვიდათ ამას ყველაფერს ჩვენ დავარიგებთ მაღალი ხარისხის შეწამლის შესაწამლ ნივთიერებას მომავალ წელს გაზაფხულს და ასევე გავაკონტროლებთ რომ არ შემოვიდეს გაყალბებული ძალიან შეიცხადებ ხოლმე ამ გაყალბებას რომ დაიჭერეთ მაგრამ ეს არის დიდი დანაშაული იმიტომ რომ ადამიანი რომელსაც ამის გამო უფუჭდება მოსავალი ეს ნიშნავს რომ სახელმწიფო თავის ფუნქცია ვერ შეასრულა და ამიტომ ასეთი ხალხი დიახაც უნდა წარდგენს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის და თავრობის წინაშე სასამართლოს წინაშე რაც შეეხება მექანიზაციას ჩვენ იცით რომ შარშან ქონდა ტრაქტორების პროგრამა და ეს პროგრამა გრძელდება. ეხლა მე მიცემული მაქვს თავრობისთვის დავალება რომ 1000 ახალი ტრაქტორი შემოვიტანოთ. ჩვენ საქართველოს საერთოდ გვაქვს ეხლა 4000 სადღაც გვაქვს 3000-მდე ტრაქტორი. მაგრამ მათი უმეტესობა ეს არის ძველი საბჭოთა დროის წყობრიდან გამოსული ეს MTS-ებიდან დარჩენილი და ნუ პრინციპში ვერ გაჩავს და ჩვენ პრინციპში კარგად რომ გავაჯეროთ ბაზარი გვინდა სადღაც 6-7000 ტრაქტორი ჩვენი აი ბოლო დათვლებით რაც ეხლა გვაქვს 6-7000 ტრაქტორი. ამიტომ ერთხელ ჩვენ კერძო ბიზნესად შევუწყობთ ხელს რომ შემოვიდნენ და გრძელვადიანი იჯარით და იქ რაღაც პირობები შევქმნათ, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ 1000 ტრაქტორს შემოვიყვანთ და დავარიგებთ ისე როგორც დავარიგეთ კახეთში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, არ მხოლოდ კახეთში, არამედ სხვა ადგილებში საქართველოში პირველი 350 შემოვა უკვე დეკემბერში. ეს არის რაღაც შორეული პროგრამა. უკვე ვიწყებთ და გვინდა რომ ყველგან სოფელში მაინც ეს ტრაქტორი იყოს. სხვა შორის ყველა მეუბნებოდა რომ
აი კახეთში რომ შემოიტანეთ ტრაქტორები, მეზობლები დახოცავენ ერთმანეთს, რა აზრი აქვს ამის გაკეთებას, მაინც არ იმუშავებს. აღმოჩნდა ეს ასე არ არის. Შენივრად შეთანხმდა ხალხით, ბევრად უფრო ცუდი წარმოდგენა გქონდა ჩვენ ხალხზე, ვიდრე ეს რეალურად არის. შენივრადაც მოილაპარაკეს, შენივრადაც შეთანხმდნენ, შენივრადაც ჩადგენ რიგში, იქ საწვავის ფასი გაინაწილეს და ყოველ შემთხვევაში ხარჯი ნაკლები ქონდათ, იმიტომ რომ ახალი ტრაქტორებია და სოფლის არის ხა, არავინ ამაში იჯარის ფულს არ თხოვს და თუ თხოვს ეს დანაშაულია და ამას ხვალინად უნდა მივხედოთ. ასევე ჩვენ გავაგზავნეთ ამ პროგრამას. ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ ერთის მხრივ ფასები მატულობს, მაგრამ რაზე მატულობს ყველაზე მეტად ფასები? მატულობს ფასები სოფლის მეურნეობის პროდუქციას, საჭმელს. ესე იგი, პრინციპში იქ სადაც მიწა არის, იმ ხალხს უნდა შეუქმნათ პირობები, რომ ეს საჭმელი კარგად, კვების პროდუქტები კარგად გაყიდონ, ამით შემოსავალი მეტი გქონდეთ. ეხლა ჩვენ ვლაპარაკობთ 100 სოფლის მეურნეობის გადამამუშავებელი საწარმოს ამოქმედებას. ძალიან დიდი ბაზარია სოფლის მეურნეობის პროდუქციის გადამამუშავებას. ისე მიხვდა, იყო ერთი პერიოდი, სოფლიო ბანკი და სხვები ძახოდნენ, რა დროს სოფლის მეურნეობა, გადავიდეთ მრეწველობაზე. ეხლა ყველა აღიარებს, რომ სოფლის მეურნეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ ჩინეთში, ინდოეთში ხალხი შიმშილობდა. ეხლა ცოტა ფული გაუჩნდა და ყველას შიოდა და მოუნდა ჭამა. საიდანაც ხონდა შეიტანონ საჭმელი. ყველა აღიარებს, რომ ქართული პროდუქტი არის ძალიან მაღალი ხარისხის. უბრალოდ ჩვენ ვიპოვოთ ამ ბაზრებზე გასავალი, უნდა ვიპოვოთ. აი ეხლა ძალიან დიდი ციტრუსების მოსავალია. და მე მართლა მინდა ყველა ბიზნესმენს უთხრა, რომ ყველა უნდა დავყავდეთ იმით იქ სოფლის მეურნეობის მინისტრი, იმიტომ არ წამოყვარე, იქ მორიგეობს ბორანზე თუ ყველა გადატვირთვაზე მუშაობს, მაგრამ ჩვენ ყველა უნდა დავეხმაროთ საქართველოს, იმიტომ რომ რეალურად ჩვენი ციტრუსები დღეს ძალიან კარგი ხარისხის არის თუ და შვენიერ გავუწევს კონკურენციას მეზობელ ქვეყნებში, მაროკოდან თუ სხვა ქვეყნებიდან შემოტანენ თუ ციტრუსებს. წელსთან გვაქვს კარგი შანსი, იმიტომ რომ თურქეთში შედარებით ცუდი მოსავალია და თურქული ციტრუსების ნიშა თლიანად შეიძლება დაიჭიროს ქართულ მანდარინმა, ქართულმა ლიმონმა. ამას მაგალითის ვამბობ, რომ ჩვენ პერსპექტივა სოფლის მეურნეობაში გვაქვს ძალიან დიდი. ერთ-ერთი რაც ჩვენ გვჭირდება, რომ გასაღების ბაზრებზე ჩვენ თვითონ მივცეთ ხალხს რჩევას, რაც შეიძლება წავიდეს. გადამამუშავებელი საწარმო როცა იქნება თქვენთან ახლოს. თუნდაც პატარა პროდუქციას მოვა და ჩაიბარებს, ეს არის მთავარი რომ გაჯერდეს ჩვენი ბაზარი ხა დღეს აღარ შეიძლება ჩვენ ჭამდეთ ირანულ კითხვს ან თურქულ რამე გადამუშავების პროდუქცია, იმიტომ რომ ქართული ყოველთვის უკეთეს ხარისხის იქნება, იმიტომ რომ ჯერ ერთი აქ არის ნაწარმოები, მეორეს ერთი უკეთეს ხარისხის ნედნეულია. ჩვენ ვიცით ჩვენი ბაზრის მოთხოვნილები ძალიან კარგად. აი რაღაცნაირად მოახერხა და სომხეთმა გააჯერა ჩვენი ბაზარი სომხური სოფლის მეურნეობის პროდუქციით. ყველი ჩვენ კიდე შემოგვდის სომხეთიდან. დიდ პატივს ვცემ ჩვენ მეზობელს, მაგრამ საქართველოს არ უნდა ჭირდებოდეს ასეთი რაღაცების შემოტანა ნამდვილად. მათ შეუძლიათ სხვა ბაზრებს გაიტანონ და ჩვენც იმ ბაზრებზე გავუწევთ კონკურენციას. ეს არის და ეს თქვენ გწნევართ. ძანდებოდ, ესე უფრო კარგად დაგიდახა. არა უშავს, ასე ვიცი. კარგი. ბატონო პრეზიდენტო, ალბათ ყველა ხედავს და უყურებს იმას, თუ რა გაკეთა 4 წლის განმავლობაში თქვენი პრეზიდენტობის დროს ჩვენს ქვეყანაში. ძალიან ბევრი რამე გაკეთა. ალბათ კიდევ შეიძლება უფრო მეტია გასაკეთებელი. მაგრამ ის რაც როგორ გარდაიქმნა ქვეყანა მთლიანად სიბნელი და სინათლეზე როგორ გამოვიდა, ეს თავისთავად ყველა ბერზე მეტყველებს. ნუ დანარჩენს მე ახლა დრო არ არის იმის ალბათ აღარ ვილაპარაკებ, მაგრამ კაცი რომ ვიტყვიათ, უნდა იყოს დათელაშვილი, რომ ვერ დაინახოს გაკეთებული და დაინახოს მარტო გაფუჭებული. გაფუჭებულიც არის, ესეც იყო თუ არა ამის შესაძლებლობა, ესეც საკითხავია კიდევ. მაგრამ მე მაინც ორ ძირითად საკითხზე ვიდა გავამახვილო ყურადღება. პირველი, ეს არის ყურძნის თვითღირებულება. აი მე ეხლა ისე არ გამიგონ ხალხება თითქოს საკუთარი თავის წარმოდგენა მინდა, მაგრამ მადავის მეურნეობის დირექტორი ვიყავი ერთ დროს. მაგ მეურნეობაში გავიარე მე შრომით სემესტრი ახლა სკოლიდან. საოცარი მეურნეობა იყო. ხო. ეს რომაც წლებში იყავით დირექტორი? 78-93 წელი. აი ზუსტად მაშინ ვიყავით თქვენთან სტაჟირება სკოლიდან. მე შეიძლება და მაშინ რა პატარა მზადებოდი. მაშინ მივხვდი რა მძიმე შრომა ეს, მართლა მაშინ მივხვდი ძალიან სერიოზულად, იმიტომ რომ მე უბრალოდ მინდა შეგახსენოთ, იყო სოფლიო ჩემპიონატი ფეხბურთში საღამოა. და ჩვენ დილიდან გავდიოდით თქვენ მუშაკებთან ერთად
იქ მუშაობით ვენახში თერი დღე და მოვდიოდი და ადრეს არ მესმოდა ხოლმე ეს რომ რატო ეს კახელები რა უინტერესო ხალხია რატო არ უყურებს არ რომ დავეყრებოდით ხოლმე არც სოფლიო ჩემპიონატის რეპორტაჟები წლებოდა 11 საათს არაბის თავი აღარ ქონდა ხოლმე სკოლის შენობაში ვიყავით მანავის ჩავწობოდით და ვიძინებით აი მაშინ მივხვდი რომ სიტყვილა ქონდა პრეტენზიები ამ ხალხს ის კი რომ ინტერესი არ აქვს დრო არ აქვს დრო არ აქვს და სხვა საშუალება არ აქვს თორე ცხოვრებაც უხარია და კარგი ყველაფერი აინტერესებს და ძალიან ჭკვიანი ხალხიც იყო ძალიან ჭკვიანი ხალხი მართლა მაგრამ აი ესეთი ძიმეშრომის შემდეგ მაშინაც და ახლაც რა თქმა უნდა ძალიან ძნელია რომ ამ ხალხს ჩვენ კახელებს მათ რაიმე პრეტენზია ქონდეს მე ძალიან კარგად ვახსოვს პირველად რომ მივედი დირექტორად მეურნეობაში საწარმოო საფინანსო გეგმას გებოდა დეკემბრის თვეში მივედი და რო დავთარდა საწარმოო საფინანსო გეგმა ბაჩოდეს მომიტანეს დასამტკიცებლად და კილო ყურძენი გვიჭდებოდა 37 კაპიკი 37 კაპიკი ესი პირობებში და ვყიდით ჩაბარების ფასი ალბათ საშუალოდ 48-50 კაპიკი გამოგდიოდა ხო ეხლა იმასთან შედარებით ყველაფერი ძალიან გაზრდილი არის ფასი იმას ხედელობაში კილო სალიარკა ღირდა 7 კაპიკი იმ დროისთვის ბეზის აღალაპარაკო ეხლა ღირს ლარნახევარი თითქმის ასია დანარჩენი პესტიციდები სასუქები შხამქიმიკატები ყველაფერი ძალიან გაძვირებულია პლუს გაძვირებული არის ისიც რომ ხალხი მაშინ ჩვენი მუშა ხელი ყავდა და ცვლის დორმის შესრულებისთვის ვაძლევთ 3.77 კაპიკს ეხლა რომ მუშა დაიქირავო და ის ვისაც 5 ჰექტარი 10 ჰექტარი ვენახი აქვს თქვა მუშის გარეშე ვერ გავაიოლას 15 ლარი უნდა უკვე ხო ამდენად იქნება რამე მოხერხდეს იმისთვის რომ აი ყურძნის ფასი რა ვიცი არ სახელმწიფო აქვს საშუალება ან და რეზერვები ამისი ან რომ იქნება რაღაცერად ცოტა მაინც თორე სულ ცოტა გლეხს უჯდება 60 კაპიკი მაინც თვითღირებულებით ყურძენი და აბარეს 40 კაპიკად 35 კაპიკად ყიდის ესე იგი ძალიან ის არის და აი ამასეთ ალბათ მთავრობას თქვენ როგორც პრეზიდენტ პირად მოგიჭოთ ფიქრი იმის რომ იქნება რაიმე საშუალება გამოჩნდეს ეხლა ყურძნის თვითღირებულებაზე მოქმედობს მანქანა ტრაქტორთა პარკის ძალიან დიდი სიმცირე თქვენ čo გამოგვიგზავნეთ ტრაქტორები საგარჯოში თიანეთში გურჯაანში სხვადასხვა რაიონებში 10 12 15 20 ტრაქტორი ეს ძალიან დიდი შეღავათი იყო და დიდვალობასაც მოახსენეთ ამისთვის მაგრამ ეს არ არის საკმარისი აი ჩვენ მე სოფტექნიკაში მუშაობდი სხვათა შორის და ვიცოდი მქონდა ასეთი მონაცემები 750 ტრაქტორი ყავდა ჩვენს რაიონში სასოფლო სამეურნეო ორგანიზაციებში მხოლოდ ეხლა არ ვიცი რამდენი ტრაქტორია ამის ცნობები აღარ მაქვს მაგრამ ძალიან ნაკლებია ეგეც არ იყოს ეხლა რომელიც გამოვაგზავნეთ ვიღაცება იყიდეს რა თქმა უნდა ვის ეს საშუალება ქონდა ამისი მაგრამ ეს ტრაქტორი არის საკუთრება თავისია ამას ვერ შეედავები ვერაფერში როგორც უნდა ისე მოგემსახურება და რამდენიც უნდა ისე იმდეცა გამოგართვეს ფულს ეს კი უკვე ხალხს ძალიან უჭირს ამდენი იმის თახების გადახდა და იქნებ საშუალება იყოს ახალი მთავრობის თავმჯდომარე ყავს უკვე და წინასწარ გილოცავთ მთავრობის თავმჯდომარებას ვიცი რომ თქვენ იქნებით აუჩვეებლად ასეთი რამე შეიძლება გავაკეთოთ ერთ საკითხი მაგ და აი ამისთვის გამოვიდი მხოლოდ იქნება შევხვდათ კი არ გავყიდოთ თქვათ თუ საშუალება ექსპერტში მოსახლეობაზე იმის იქ ერთი იყიდეს 2 10 მაგრამ აი 100 ის ერჩება შევხვდათ მანქანა ტრაქტორთა სადგურები ეგრეთ წოდებული MTS-ებს ამოთ MTS-ის გზავში ეს სოფტექნიკის გზავში შევხვდათ ასეთი სადგურები ეს სადგურები რასაკვირველია მთავრობამ პირადად პრეზიდენტმა უნდა დაუჭიროს ძალიან დიდი მხარდაჭერა უნდა გაუჭიროს ეხლა ეს საკითხი ვაყენებ მე აქ არ შეიძლება რომ ეს უცბად მთელ საქართველოს მოედოს და გაყენეს ამას ვერ შევძლებთ მე ვიცი
მე არ ვიცი სუსტი რესურსია, მაგრამ მე მაინც ვიცი რომ ის საშუალება სახელმწიფოს არ აქვს. და ძალიან უჭირს. ამდენად იქნება რამოდენიმე რაიონში მაინც. თქვა საგარეჯოში ერთი რაკი აკაური ვარ, აქეთ ვიჭერებ მე მხარს. 3-4 მაინც რომ შეიქმნას 64 რაიონში ასეთი ბაქა და ტრაქტორთა სადგურები, ის შემტესის შენობა და სოფტექნიკის შენობა ეხლა დაგრეულია, მაგრამ ადგილი მაინც თავისუფალია. იქნებ შეიქმნას რაღაცა ასეთი სადგური, სადაც მოიყრის ტექნიკა მოიყრის ცავს. და ისა ამავე დროს ამ ორგანიზაციას ვიც იქნება, ალბათ კერძო პირი უნდა იყოს ესეთ, ვიღაცა უნდა იყოს და კარგია რომ ჩვენს მთავრობის თავმჯდომარეს ბევრი ისინი ხავს ასეთი. ვისაც შეუძლია ამის გაკეთება. ხო, მთავრობას დაეხმარება ალბათ და იქნებ შევქმნათ ასეთ და აქ რა იქნება ძალიან მარტივად და უბრალოდ გეტყვით, რომ კაცი მივაგლეხი, აი ეს კაცი თქვათ, მივიდა, გადაიხდის ის რაძღის ოფიციალად, სადაც შედგენი იქნება საწარმო საფინანსო გეგმა და რა ჯდება 1 ჰექტრის მოხვდა, 1 ჰექტრის თვითღირებულება რა არის, კულტივაცია და სხვადასხვა სასოფლო-სამეურნეო სამუშაოები და იმას გადაიხდის იქვე სალაროში, ან და შეიძლება კარგად მოწყობის პირობებში დღეს არც გადავახტევინო მე, ვიც იქნება იქ ხელმძღვანელი, არ გადავახტევინო ეს, მაგრამ ხვალე და ხვაზევით, როცა მოსავალს აიღებს, მერე დავიფაროს ეს დავალიდება. ესეთი პირობები შეიძლება შეიქმნას. თუ ამას გავაკეთებთ, ეს იქნება ერთ-ერთი დიდი საქმე, ჩემის აზრით, რა თქმა უნდა და მე არ ვარ კომპეტენტური რომ ის ვქნა, მაგრამ ერთ-ერთი დიდი საქმე იქნება, რითაც შეიძლება სასოფლო-სამეურნეო მიწების დამუშავება, ეხლა გულახდილად რო ვთქვათ, ძალიან ბევრი მიწებია და მუშავებელი, იმის რომ ხალხი ვერ აკეთებს. ხანდახან ხნავენ და ვეღარ თესავენ. იმის რომ არ აქვს ეკონომიკური საშუალება ამისი. და აი ეს ისე თუ კი მაგ პირობებითაც შეიქმნება, რომ ესე იგი კი არ გადაიხადოს იმ წუთში ამ კაცმა ფული. თუ გადაიხადოს თუ არა, დავაცადოთ, ხელშეკრულება გაუფორმოთ და როცა ექნება ფული და ამ მოსავალს აიღებს, აი ის მერე დაფაროს ეს. აი თუ ამას გავაკეთეთ, ეს იქნება სოფლის და სასოფლო-სამეურნეო კულტურების ხსნა იქნება ჩვენთვის და ჩვენი გლეხების ძალიან დიდი დახმარება იქნება. ბატონო, თქვენი სახელი? გოგი მქვია ბატონო. ბატონო გოგი. ხო, დამძანეთ, მოგეკასუხებთ. კი ბატონო. მე მინდა პირველ რიგში გითხრათ, რომ ძალიან კარგად მახსოვს, როგორი ძლიერი იყო მანავის მეურნეობა და საერთოდ რო დავფიქრდეთ ახლა. აი ეთერ რუსები, პოლონელები, უკრაინელები, ყაზახები, უნგრელები და აი კახეთში გაიარა უბრალოდ რა. კახეთში არის სოფლები, რომლის სახელი იცის თელმა სოფლიო. აი ეს არსად არ არის ესეთი რამეა საფრანგეთში მარტო. ქინძმარაული, გრემი, მანავი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხა იქ ჩვენ სხვა შორის ამას კიდე კარგად ვერ ვიყენებთ რა სახელები და ესე იგი რა ბრენდები თანამედროვეობით რო თქვათ, აქვს კახეთს მაგალითად. საქართველოს სახელის გასათქმელად. აი უბრალოდ რომ ჩამოიარო და გაიარო სოფლების სახელებს რომ ნახულობ, ეს არის უკვე გამოუგნებელი. გეგონება ზღაპარში ხარ, რაც გაუგია ბავშვობიდან ვიღაც სიტყვას ვლადივოსტოკელ რუს, ეს ყველაფერი კონცენტრირებული აქვს რამდენიმე 10 კვადრატულ კილომეტრს. ეს სათანადოდ არის გამოსაყენებელი. მეორე თქვენ კი იძახით რომ მაშინ ესე იყო და ესე შეიძლება ძალიან ბევრი თანამედროვე რაღაცა თქვით, თქვენ ძალიან ზუსტად გესმით რა შეიძლება გაკეთდეს. რა თქმა უნდა, ეხლა 7 კაპიკიან დიზელს ვერავინ ვერ დააბრუნებს, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი იყო, მაშინ საწვავი სხვანაირად ითვლებოდა და ეხლა მსოფლიო ბაზარია და ჩვენი არ იყო. მაგრამ ის რომ სახელმწიფოს ხელშეწყობის გარეშე არაფერი არ გამოვა, ეს ჩვენ ძალიან კარგად გვესმის. ბაბუაჩემი გივი ალასანია იყო, აი ზუსტად იმ წლებში, როცა თქვენ რომელზეც თქვენ ლაპარაკობთ, აქ სოფლის მეურნეობის სოფტექნიკის სარემონტო დიდი ქარხანა იყო საგარეჯოში, იცით, მისი დირექტორი. და კარგად ვიცით, ამხელა ქარხანა იყო, რამდენ ტექნიკას არემონტებდნენ და ხა ეს ბაზა არსებობდა. სხვა შორის შეიქმნა ჯერ კიდევ სტალინის დროს, მერე ხრუშჩოვმა გადააკეთა მოშალა რაღაცეები, მაგრამ სხვანაირად შექმნა, მერე ეს MTS-ების სისტემა ჩამოყალიბდა და აშენდა.
ჩვენი ამოცანა დღეს არის რომ შეგიწოთ ხელი იმაში რომ ეს ტექნიკა შემოვიყვანოთ და დღეს ცალკე აღებული ვერც ერთი ადამიანი ვერ ვიყიდეს ვერაფერს თუ სახელმწიფო ხელი არ შეუწყო ამის შემოსავლები ადამიანებს არ აქვთ ეხლა აგერ თქვენ ბრძანეთ რომ ჰექტარ ნახევრის მქონე ადამიანი $20,000 ტრაქტორს რა თქმა უნდა ვერ იყიდეს და რა თქმა უნდა ამას სჭირდება სახელმწიფოს ხელშეწყობა მაგრამ თავის მხრივ სახელმწიფოც პირდაპირ ვერ იყიდეს უბრალოდ კი იყიდეს და ჩვენ შემოვიდათ ამ 1000 თუ 1500 2000 ტრაქტორს და გავაჯეროთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენ გვჭირდება რამდენიმე 1000 დამატებით ტრაქტორი საქართველოში მაგრამ იმისათვის რომ გძელვადიან და რაც თქვენ თქვეთ რომ ეხა არ აქვს ფული მერე გადაიხადოს ამას უნდა საბანკო კრედიტის სისტემის განვითარება ჩვენ უნდა კარგად ავაწყოთ სწორედ ეს იპოთეკური კრედიტი, მიკროკრედიტი, რაც ნიშნავს, რომ ადამიანს რო აქვს აი ვენახი, რო აქვს სახლი და რო გარანტირებულია, რომ რეალურად შემოსავალი იქიდან ექნება, შეძლოს ჩადება ვენახის სიტყვაზე, მაგრამ დაზღვეული უნდა იყოს ეს ვენახი ასევე, რომ მეორე მხრივ რომ არ დაატყეს უბედურება სეტყვის სახით და გაუნადგურდეს ამ გვალვის სახით, ერთ სიტყვით სახელმწიფო შეუძლია ეს გარშემო შეუქმნეს დაცულობის განცდად და სადაზღვეო სისტემა, საკრედიტო გარანტიები, იქ რა ქვია, თავის მხრივ აღსრულება ყველანაირი სამართლებრივი პროცედურების, როცა ეს საჭიროა ყველაფრის გასაკეთებად. ამიტომ მე ძალიან გეთანხმებით, ვიზიარებ თქვენ ამ განწყობას, მე მინდა გავაგზავნოთ ამ თემაზე მუშაობა, ამ დღეებში მე მინდა გამოვაგზავნო ლადო სპეციალურად აქ ჩამოვიდეს და კიდევ ერთხელ ჩაიარეთ ყველაფერი. ჩაიარეთ მე ამავე შემადგენლობაში და გუბერნატორთან ერთად, რაც შეეხება ტექნიკურ უზრუნველყოფას და კიდევ ერთი საკითხია, იცით, აქ ეს ეხება, მე ვიცი რომ ეს გაღებთ ეს საკითხი, ასევე უწამლავ ჯიშებს ვაზის და ასევე ჰიბრიდულ ჯიშებს. მე მინდა გითხრათ, რომ ეხლა მე მოვაწერე ხელი განკარგულებას, გამოვყავით $1,000,000-მდე, რომ დავიწყოთ ჩანაცვლება, კი არ უბრალოდ ამოვყაროთ ვაქირულა და სხვები. ხალხს კომუნისტების დროს ეს გააკეთეს და აქ და კომუნისტების ბოლო წლებში განსაკუთრებით. არამედ ჩავანაცვლოთ. ჩვენ მივცემთ ფულს, რომ ტელეკამერების კი არ ამოძირკონ თავის ინტერესებიდან გამომდინარე ის ჯიშები დარგო, რომელსაც აქ გასავალი და რომელსაც ნერგებს მოვცემ. ნერგების მიცემას ჩვენ დავიწყებთ ფულით გამოვყავით, შევისყიდოთ ეს ნერგები და ყველგან დავარიგებთ ნერგებს და უფრო მეტიც მოგვეცით თქვენი განაცხადები. ეგეულეთ მე ვენახებს და სადაც ვთვლით რომ ეს ჯიში იმდენად არ გავა და სხვა ჯიში უკეთესია წინასწარ რომ გავაკეთოთ სია და შემოგიტანთ იმ ნერგებს რომელიც და ჩვენ სახელმწიფო დავარიგებთ. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახლა ძალიან ბევრი ახალი რაღაც ხდება კახეთში. აი სიტყვა შემოვიდა კაბერნეტში ის ღვინოები და ბევრგან ძალიან კარგად გაიხარა. თან ეს აღარ არის ფრანგული კაბერნე, ეს არის ნამდვილი კახური კაბერნე რომელიც სრულიად განსხვავდება და სრულიად სხვანაირი გემო. კაბერნეს და საფერავის ერთობლივი მოხდა ჰიბრიდი შეიქმნა ფანტასტიკური ხარისხის ღვინო გამოდის კაბერნე ფრანკი აიგერ რამდენიმე ადგილზე მოხდა მისი დანერგვა კახეთში ძალიან კარგად გადის ბაზრებზე თეთრ ღვინოებს სულ სხვანაირად უნდა შევხედოთ და ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს ამიტომ ყველაფერი ამაზე უნდა ვიმუშაოთ ერთად და ჩვენ ორ თვეში და სამ თვეში დაპირებებს კი არ გაძლევთ უახლოეს დღეებში ფული გამოყოფილია ტრაქტორები შემოსვლას იწყებს დამატებითი და ასევე შემოსვლას იწყებს ეს ჯიშები და ნერგები იმისათვის რომ ჩვენ ყველამ ერთად გავაუმჯობესოთ ასევე შესაძლებლობები ამ კუთხით. რაც შეეხება ცენტრების შექმნას კონსოლიდაციის სატექნიკურ უნდა განამოდის. რა თქმა უნდა ეს ასე უნდა მოხდეს, იმიტომ რომ თუ ამდენი ტრაქტორი რიგდება და ყველასობას ცალკე ტრაქტორი აქვს, იმ ტრაქტორს თუ არ აქვს მომსახურების ცენტრი, არაფერი არ გამოვა. ამიტომ მთავრობის ამოცანა რომ კერძო სექტორთან ერთად შექმნას პირობები მისათვის და ეს კერძო სექტორისთვის ძალიან მომგებიანია რომ ადამიანს არ შეეძლოს არ უჭირდება სიარული 100 კილომეტრზე ეს ტექნიკა გაანემონტოს ან ცდა თვეობით ნაწილების მოახდინოთ კონსოლიდირებული ცენტრების შექმნა ახალ საბაზრო პირობებიდან გამომდინარე მაგრამ იმ პირობების შორის სახელმწიფოს თავის როლს ამაში თამაშობს და რა ხალხს გაუიაფთეს ახლა თქვენ თქვით 60 თეთრი მე სხვა ციფრებიც მაქვს ზოგან უფრო ნაკლები არის თვითღირებული ზოგან უფრო მეტი ეს გამოკიდებულია ბევრ ფაქტორზე დამოკიდებულია იმაზე როგორი მიწის ზომა იყო, როგორი წამალი იქნა გამოყენებული, როგორი ინტენსიური, როგორი იმ ადგილზე როგორი ამინდი იყო იმ თვეებში და ასე შემდეგ. ზოგს ქონდა მართლა მოგება, ზოგმა იმუშავა წაგებაზე, მე ეს კარგად ვიცი. აი ამას თქვა მინდა და თქვენთვის ძირითადად მე მიმაჩნიეთ კიდე არის სამი საკითხი. ბატონო პრეზიდენტო, ჩვენ ყველანი მევენახები ვართ აქ და ვიცით ქართული ტრადიციული ჯიშები 300-მდე იყო საქართველოში. ხო და აი შესაძლებელი თუ იქნება რომ აი ეს ძველი ტრადიციული ქართული მაგალითად წვანე, ქისი, აი ეს ძველი ტრადიციული ჯიშები რომ აღვადგინოთ და აი ესენი ჩავანაცვლოთ პერსპექტიული უფრო არის მანავის წვანე. ხარისხიანი ღვინო აქვს და
კარგი ჯიშები არის, ბევრი კარგი ჯიშებია და ის ტრადიციული ჯიშები რო ჩავანაცვლოთ, მაგალითად ძველი ქართული. სხვა შორის მადლობთ ამ კითხვისთვის. კინძმარაულის ღვინის მანაში ვიყავი ამას წინათ და რამდენიმე სრულიად დავიწყებული ქართული ჯიში აღორძინეს და გააკეთეს. წარმოუდგენელი ხარისხის ღვინო არის. წარმოუდგენელი, ხა ჩვენ მართლა კომუნისტების დროს ერთი ხვი ეს იყო, რომ იდებოდა ფული, მაგრამ მეორე ხვი გეგმა იყო, რომ ეს ჯიში და არავის არ მოსკოვში სადღაც ტკიცდებოდა და იყო ჭკვიანი ხალხიც იყო, ვინც ამას კარგად აკეთებდა და იყო ხშირად ეს გაუზომავი და ხა ისიცით, რომ ერთი მაღაზიებში რა იყიდებოდა. ჰერეთი, გურჯაანი და რო არც პრინციპში არ დაილეოდა. და აქედან რუსეთში და იმაში რაც გადიოდა, ის საერთოდ არ დაილეოდა, აქედან მოქონდა ხოლმე კიდე ღვინოები ძირითადად კუსტარულად დამზადებული და ამას ვასმევთ ჩვენ მეგობრებს. ყველაზე დიდი ვალუტა იყო ჩატანილი ენისელი და გრემი და ამითი ნებისმიერ კარს აღებდი, მაგრამ ეს დრო დამთავრდა. ეხლა სხვანაირად უნდა გავაღვოთ ჩვენი ღვინით და ჩვენი კონიაკით გარებებით და მათ შორის ტრადიციული ჯიშები. ამას ვლაპარაკობდი ზუსტად, რომ ჩვენ სახელმწიფო პროგრამით დავიწყებთ გამდიდრებას და გამრავალფეროვნებას ჩვენი ჯიშების. პირველ რიგში ეს უნდა შეეხოს კიდევ ერთხელ მეორე ჰიბრიდულ ჯიშებს, რომელიც პრინციპში არ ჯდება მეღვინეობის კლასიკურ სქემაში და ამიტომ დიდი პერსპექტივა არ აქვს, მაგრამ ეს უნდა მოხდეს არა კავალერიული შეტევით, რომ ახლა თქვენ ამოძირკვეთ და ჩვენ პირიქით უნდა ვაჩვენოთ მევენახეებს ინტერესი, რატო უნდა უთქვას უარი ვაქირულაზე და რატო უნდა გადავიდეს სიტყვაზე კაბერნეზე ან თუნდაც ქისზე ან თუნდაც ნებისმიერ სხვა ჯიშზე, რომელიც იქ შეიძლება გაკეთდეს. და მეორე მხრივ არის ძალიან დიდი მრავალფეროვნება უცხოურ და ქართულ ჯიშებში. მე მეცაც გეტყვით ხა მე-17 საუკუნეში და მე ეს მომიყვა ამას ალზასელი მეღვინე. ალზასი არის საფრანგეთში მეორე თუ მესამე ყველაზე დიდი ღვინის წარმოებული რეგიონი და სოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი. მე-17 საუკუნეში ბოლოს მე-18-ში იქ გაანადგურა დაავადება მთელი ალზასური ყურძენი. და ეს იციან, მაგრამ ეს არ ვიცოდით ჩვენ. მაშინ იყვნენ ფრანგი მისიონერები საქართველოში. ჩამოსულან კახეთში, წაუღიათ აქაური ვაზის ჯიშები ალზასში და დღევანდელი ალზასური ვაზის ჯიშები ეს არის მემკვიდრე კახეთიდან წაღვებული ჯიშების. რა თქმა უნდა, სხვა კლიმატში გაკეთებული, ამიტომ სხვა გემოა. აი ჩვენ ეს არ გქონდა, არ გვახსოვდა, მათ ეს ახსოვთ. ამიტომ თავისთავად იქიდანაც რაღა ჯიშების ჩამოტანა, არაფერი ცუდი არ არის, აღმოჩნდება შეიძლება ჩვენი ჯიშების ბიძაშვილები არიან საერთოდ. ამ ხრივ ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო, მე მაქვს იმედი იმისა, რომ ჩვენ გვექნება თანამშრომლობა, ჩვენ უნდა გავხსნათ საინფორმაციო ცენტრები ყველგან აქ, რომ მივცეთ მევენახეებს ინფორმაცია, როგორი ჯიშებია, რა საშუალებაა ტექნიკის თვალსაზრისით, რა საშუალებაა ბაზრების თვალსაზრისით, რა საშუალებაა ჩაბარებების თვალსაზრისით, რომ ის კი არ ვიმოძრავოთ საგანგებო რეჟიმში, აი თველი მოვიდა და ეხა ვტკივა და ეხა უნდა გავაკეთოთ. ეხავე უნდა დავიწყოთ მუშაობა. იმიტომ მთელი წელი მზადდება რთველი. მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გითხრათ იმისათვის, რაც ამ რთველზე გააკეთეთ. იმიტომ რომ მიუხედავად მთელი ამ ამბებისა, კახეთში იყო შრომა, ოფლის ხრა და დიდი სახელმწიფოებრივი სიბრძნე გამოჩენილი თითოეული თქვენგანის მიერ. და ეს არის დიდი გაკვეთილი საქართველოსთვისაც და დანარჩენი მსოფლიოსთვისაც, ვინ არიან ქართველები და ვინ ვართ კახელები. დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე. მიხეილ სააკაშვილი და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი საგარეჯოში მეღვინეების სახლში კახელ მევენახეებს შეხვდნენ. ქვეყნის პრეზიდენტი რუსეთის მიერ გამოცხადებულ ღვინის ემბარგოზე საუბრობს და ამბობს, რომ მიუხედავად გაჭირვებისა, საქართველოში უფრო მეტი ყურძენი გადამუშავდა, ვიდრე რუსეთის ემბარგომდე. პრეზიდენტი ბოლო დღეების მოვლენებზეც საუბრობს და აღნიშნავს, რომ საქართველო უკან აღარ დაბრუნდება და ქვეყნის მთავრობა ვალდებულია საკუთარი ხალხი დაიცვას. რაც შეეხება ლადო გურგენიძეს, პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა ამ რანგში დღეს პირველი შეხვედრები დაიწყო.